Полгода там денеме антлеогис განმავლობაში შეგამჩნევია პოპულიზმის მომძლავრება სხვადასხვა სახელმწიფოში და ჩვენი ლოკალური კონტექსტი სამხრივ არ არის გამონაკლისი. Პოპულიზმი როგორც ფენომენ საფრთხეს შე და ფორმა და დამოკიდებულია ასევე ლოკალურ კულტურულ და პოლიტიკურ დინამიკაზე. Ამ სოფლიაში მიმდინარე პროცესებთან ერთად ამ ცნების დატვირთვაც იცვლება. Როგორც კვლევები პოპულიზმის კვლევები აღნიშნავენ, მისი პატერნი არის მეტნაკლებად მსგავსი, მაგრამ მიზეზები არის განსხვავებული აი ამ კონტექსტების გათვალისწინებით. Populismul კვლევები ასევე ამ ფენომენს აღწერენ პირველში როგორც ანტიელიტი, როდესაც მაგალითად პოლიტიკური მოძრაობა ძირითადად ლიბერალურ პოლიტიკურ კულტურულ ელიტებს უპირისპირდება, მათვისაც მათი სიტყვებით არადარდებთ ხალხის ბედი და წუხილები, და მათი თავდასხმების სამისნე ხშირად არის მეინსტრიმული პარტიები, რომლებიც პროგრესულ იდეებს უჭერენ მხარს. Ზოგი ავტორი პოპულიზმს აუცილებლად აკავშირებს ავტორიტარიანიზმთან და ამ ორ ცნებას იყენებს ერთად, როგორც პოპულისტური ავტორიტარიანიზმი, ვინაიდან ცალკე აღებული ის არ არის წარმოდგენილი თავისი მკაფიო იდეოლოგია. ამ შემთხვევაში კი ეს არის ანტიელიტიზმი, რომელიც შეცმულია ავტორიტარიანიზმი. Populistul autoritarianismistui s-au slăbile măcar tăi distrom arăși să văbdeți da mâncătăbeli media. Că zogădăt medii tăi nismodeți holot hei suplăbis zamile. I s-a să văbuni s-o sunție suplăbis suplăbis ugulăm copas, da tradiții socialuri ierarhiebis da mâncătăbas. Că ucru partă da tăi meni suplăbis șezudvas, hei suplăbis criticistui, silțebis, matșelis, fizicuri, silțebis, candătangătăbas. Საერთო ჯამში კი პოპულისტური ავტორიტარიანიზმი სამოქალაქო თავისუფლებების, ადამიანის უფლებების, დემოკრატიული პლურალიზმის ანტითეზაა. ზოგი ავტორი პოპულიზმის უფრო ახლებურ გააზრებას თავაზობს, როდესაც საკუთარ პარტიას აღწერს, მაგალითად რომის მიხედვითაც პოპულისტი ლიდერები არა მაინც და მაინც ელიტებთან დაპირისპირების რიტორიკით გამოირჩევიან, არამედ უფრო მის მტკიცებით, რომ სწორედ ისინი წარმოადგენენ ხალხის ნებას. Და მათ აინტერესებს და მაინტერესებს მხოლოდ მათ ხალხის წუხილები და ინტერესები. რომ მათ გარდა ნებისმიერი სხვა ძალა, რომელსაც ძალაუფლების ხელში ჩადგება სურს, ფუნდამენტურად არალეგიტიმურია. ეს ავტორები ამბობენ, რომ სწორედ ეს მტკიცებაა ბევრად უფრო საშიში ამ პატერნში, ვიდრე ელიტებთან დაპირისპირების ელემენტი, რაც ელიტებთან დაპირისპირება ნებისმიერ ფაქტორს შეუძლია. ამ მტკიცებაში ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ მათ მიერ შექმნილ საზღვრებში მოქცეული ხალხი, მოქალაქეები, რომელთა ინტერესების და ნების სახელით გამოდიან, არის ექსკლუზიური ჯგუფი. მას არ მიეკუთვნებიან ისედაც მოწყვლადი ჯგუფები, უმცირესობები ეთნიკური, რელიგიური, სექსუალური უმცირესობები, ამდენად არა ელიტების კრიტიკა, არამედ ამ ფენომენისთვის დამახასიათებელი ექსკლუზია, ექსკლუზიური იდენტობის პოლიტიკა საფრთხის შემცველი. მემარჯვენე პოპულისტური ჯგუფების ანტილიბერალური და ანტიდემოკრატიული დისკურსის ცენტრალური თემები არის ეს საკითხები, როგორიცაა ოჯახის ინსტიტუტი, ფასეულობები, რელიგიური ღირებულებები, გენდერული იდენტობის და სექსუალობის საკითხები. და მათ მიერ გავრცელებული მთავარი გზავნილები სწორედ არის მიზოგინიური, არის ჰომოფობიური, ვინაიდან ზოგადად კონსერვატიული ჯგუფების პოპულისტური თავდასხმების მთავარი სამისნე არის ადამიანის უფლებების და თანასწორობის სხვადასხვა საკითხი. Მემარჯვენე პოპულისტურ ულტრაკონსერვატიული მოძრაობისთვის ერთ-ერთი საკვანძო ცნება არის გენდერი, ისევე როგორც ანტიგენდერული დისკურსისთვის. ფემინისტური კვლევები, რომლებიც ანტიგენდერული მოძრაობის და დისკურსების მზად ხელმძღვანელობას იკვლევენ, ცდილობენ ახსნან მემარჯვენე პოპულისტურ პარტიებსა და ანტიგენდერულ ავტორებს შორის კავშირები და მიმართება. Და ხშირად ამ მოძრაობების სამისნე არის მაგალითად რეპროდუქციული უფლებები, სექსუალური განათლება, გენდერის კვლევები, როგორც აკადემიის სფერო, ლგბტ-კუ თემის უფლებები, ტრანსნაციონალური კონვენციები, მაგალითად სტამბულის კონვენცია. და ამ პროცესებმა მოიცვა არა მხოლოდ მაგალითად რუსეთი და ევროპის ერთი ქვეყნები, როგორიცაა პოლონეთი, უნგრეთი, არამედ გერმანია, ბრიტანეთი, საფრანგეთი და შვედეთიც კი ამ ფეხი მოიკიდა ისეთ ქვეყნებში, რომლებიც უფრო მყარი დემოკრატიული ტრადიციებით და რელიგიის სუსტი გავლენებით გამოირჩეოდნენ. ამ კვარად მილიონობით ადამიანი მობილიზდა ეგრეთ წოდებული გენდერული იდეოლოგიის წინააღმდეგ ტრადიციული ღირებულებების დაცვით მოტივით. მემარჯვენე პოპულისტები ახერხებენ გენდერის ცნების იმგვარ დემონიზებას, როდესაც სწორედ მას სახავენ ხალხის მტრად. Და ხშირად მათი რიტორიკაც არის მილიტანტური. საფრთხე, ბრძოლა, მტერი, ომი გენდერის იდეოლოგიის წინააღმდეგ. დემოკრატიის კრიზისის ლოგიკის უკან
აუცილებელია სწორედ გენდერული თანასწორობის და სექსუალობის წინააღმდეგ მიმართული ამ მოძრაობის ანალიზი. Და ზოგადად ამ რეალობაში შეუძლებელი ხდება დემოკრატიაზე მსჯელობა და ფიქრი ის, რომ გენდერის საკითხების უგულებელყოფა და იგნორირება მოახდინა. Ამ პროცესებში მნიშვნელოვანია დავინახოთ ლოკალური მემარჯვენე პოპულისტური მოძრაობების აღზევება, როგორც უფრო გლობალური პროცესების ნაწილი, რაც ერთგვარი კოორდინირებული მცდელობაა, ძირი გამოთხა, რომ ლიბერალურ ფასეულობებს მათი სიტყვით დემოკრატიული გზებით.